ეს ნახე რა. ანუ პირდაპირ ნაცარს, ანუ პირდაპირ გვაყრიან მაგ ნაცარს ბიჭო თვალებში. არ ერიდებათ ხო? ნატა რატომ არ მიყვარს? ამიტომ 4 ოქტომბერი არის ამ ყველაფრის დაგვირგვინება და დასასრული. 4-შივე ვიწყებთ, 4-შივე ვამთავრებთ. გულწრფელად ერთ რამეს ვიტყვი. მე ერთ ადამიანს, ნადიმ ხმალაძეს, არ მქონდა იმის ილუზია, რომ 4-ში დავიწყებდით და 4-ში დავამთავრებდით. შენ შემოგევლე მაგ შემართებაში. შენ თუ იმედი არ ქონდა ხალხს ატყუებდი ძმაო, ანუ როგორ რას კეთდება ეგ რა, ანუ ესენი დადგნენ ძმაო, აქ გაყარეს მესიჯები, აადუღეს ეს ხალხი, გაიგე? ეხლა დადგნენ და ჩვენ არ გვჯეროდა მაგ ის ჩვენ არ გვჯეროდა ძმაო, ის ხალხი აადუღეთ და კი გაუშვით ციხეებში. ყველა თქვენი, ვაბშე ყველა ვინც დაჭერილია, ყველა მათი ბრალი. ყველა არის თქვენი ბრალი. 50 ყველა არის ნენსი ოლანდის ბრალი, დაიტოვეს ბრალი. აი მაგათი ბრალია ყველაფერი. ვინ ეს კრინჯები, ბიჭო, ჯერ თქვენ ვინ მოგისმინათ და ვინ დაგიჯერათ, მაგრამ ფაქტია, აი ეს ხალხი ძმაო არის დაჭერილი იმიტომ, რომ თქვენი ბრალია.